Ორი შემოქმედებით ჯგუფს საჩხერეში, სოფელ არგვეთში, მუხრან მაჭავარიანის სახლ-მუზეუმი მასპინძლობს, სადაც გაგაცნობთ ქალთა ფოლკლორულ ანსამბლ „საპოვნელას“. ანსამბლი არსებობის 2000 წელს ითვლის და მათ რეპერტუარში ძირითადად იმერული ნიმუშები აქვთ. საჩხერე, ქალთა ფოლკლორული ანსამბლი „საპოვნელა“. გმადლობა ქალბატონო მაკა. მადლობა მასპინძლობისთვის.
კი, ჩვენ მე 10 წელი ვაკეთებთ ამ გადაცემას და ფაქტიურად ვიძახით, რომ აფხაზეთის სამოჩაბლოში არ ყოფილიყავით, ჩვენ ყველგან ვიყავით და ჩემთვის თქვენი ანსამბლის ნახვა იყო აღმოჩენა. იმიტომ რომ გონია რომ ყველაფერი იცი და უცებ აღმოჩნდება რომ პარკცოდნია. ამას ამზე რომ მოგვიყვეთ, როდის შეიქმნა, რამდენი წელი რაც ერთად ხართ და როგორ შემოიკრიბეთ? და ვინ არის დღეს ვინც მუშაობს თქვენთან? მოგესალმებით, პირველ რიგში გისურვებთ და უსურვებდით ელერს, რომ სამაჩაბლოში და აფხაზეთში შესულიყვენ და აიქ ჩაგეწეროთ პირველად მრავალჟამიერად. ეხლა დავიწყებ ჩვენ ანსამბლზე. ჩვენი ანსამბლი 2002 წლიდან ჩამოყალიბდა, ქალთა ფოლკლორული ანსამბლი, რომლის ხელმძღვანელიც გახდათ ლოტბარი ბატონი ემზარ ხელაძე. წლების მანძილზე ქონდა არაერთი გასვლითი ღონისძიებები. ხშირად ღებულობდით მონაწილეობას არტგენის ფესტივალზე. ზესტაფონში არსებობს ესეთი ვარინკა წერეთლის სახელობის დღესასწაული ვარინკობა, სადაც ყოველთვის ღებულობს ეს ანსამბლი მონაწილეობას. 2011 წლიდან ანსამბლს სათავეში ჩაუდგა ხალხური სიმღერების და ხალხური საკრავების უბადლო შემსრულებელი, ანსამბლ ერისიონის სოლისტი, რაც გარდაცვლილი ბატონ ნუგზარ კურცხალია. ნუგზარ კურცხალიას ძალიან დიდი როლი მიუძღვის ამ ანსამბლის აი ესეთაც წარმოჩენაში, როგორიც არის დღეს ჩვენი ანსამბლი. არაერთი რაიონული თუ გასვლითი ღონისძიებები გვაქვს, არაერთი დიპლომი, არაერთი სიგელი მიგვიღია ჩვენ. სწორედ ნუგზარის ხელმძღვანელობის დროს დაერქვა ამ ანსამბლს სახელი საპომელა და დღემდე მოვდივართ ამ სახელით. 2021 წლიდან ანსამბლს სათავეში ჩაუდგა ეთნომუსიკოლოგი, რეგენტი, ლოტბარი ბატონი დავით აბრამიშვილი. ჩვენ დიდი ხნის მეგობარი. ეს ის შემადგენლობაა, რაც ან პირველად შეიკრიბნენ თუ ხდებოდა ან შემომატება? პირველად შეიკრიბნენ პატარა ასაკის გოგო ბიჭები, როდესაც ემზარ ხელაძე ხელმძღვანელობდა. შემდეგ შემოემატა ქალთა მეტიწილი, ქალთა გოგონათა გუნდი და ესე ჩამოყალიბდა შემდეგ და შემდეგ. ქავტორ მაგამ მე რეპერტუარზე უნდა გითხოთ აუცილებლად. მე ვიცი რომ გაქვთ თქვენ საქართველოს სხვადასხვა კუთხის სიმღერები. აი ვინ მუშაობს რეპერტუარზე და რეპერტუარს როგორ არჩევთ? ეხლა რაღაც დათო მუშაობს თქვენთან, დათო ამას ჩართული თუ აი თითეული წევრი თუ როგორ ხდება ეს ამბავი? დათო ამ ყველაფერში ჩართული, ბატონი დათო გადაწყვეტავს რომელ რეპერტუარზე დაიწყოთ მუშაობა. ასევე მუშაობთ ჩვენ ქართულ საგალობლებზეც. ესეც დათოს ინიციატივაა და შვენი ვრათ ვართმთ ალბათ თავს და მეთანხმებით. აი ეს თქვენ შეასრულეთ ბატონები. აი ბატონებზე მინდა რომ მომიყვეთ. იმიტომ რომ არც თუ ისე ხშირად ხდება, ანუ ყველა რეგიონში არ არის ბატონების ტრადიციულად არ გვესმის და აქ მიმერეჩი მითუმეტეს გვაქვს და თან თქვენ რაც შეასრულეთ ეს არის გასხვავებული ვარიანტი. თქვენ რაც იცით, ანუ როგორ ხდებოდა, როგორ იმღერებოდა და რა პროცესი იყო ეს რომ მომიყვეთ? როდესაც ბავშ ბატონები აღმოაჩნდებოდა, ოჯახის დედა დაუძახებდა მეზობლის ქალებს, ვინც იცოდა სიმღერა და ბავშვს უგალობდნენ ამ სიმღერით. დედა ან ოჯახის ბებია ან მამიდა დააცხობდა პურის ცომისგან ჩიტებს, კალათებს, ბევრ სხვადასხვა ნიმუშებს და გაუკეთებდნენ ხონჩას. ამ ხონჩაზე იყო წითელი სუფრა გადაფარებული, წითელი ბანტები, წითელი ბუშტები და მეზობლის ქალები ფანდურებით, ჩონგურებით მიდიოდნენ, უგალობდნენ ბატონებს. შემდეგ რამოდენიმე დღის მერე, სამი დღის მერე დაბრძანდებოდნენ ბატონები, მიდიოდნენ ტყეში, სადაც იყო ლამაზი ხე, შემკობილი ლამაზ-ლამაზი ფერადი ბანტებით და ეძახდნენ ბატონების გადალოცვას. მიყავდათ ამ ბავშვის თანატოლები, მიდიოდნენ ქალბატონები ამ სოფლის, ვინც მღეროდნენ, გალობდნენ და
ესე გადაულოცავდნენ ბატონებს. ანუ თუ სწორად გავიგე, ესე იგი სიმღერით, აი ამ დაცხობილი ჩიტებით და კალათებით და შემდეგ სამი დღის შემდეგ რაღაც კონკრეტულ ხესთან, სადაც იყო, ასე ვთქვათ, ფერებით შემკული, აქ კიდევ ვღეროდით იმას, რაც ახლა შევასრულეთ. რაც ახლა შევასრულეთ. მაგრამ კიდევ ესეთი რამე მსმენია და ჩემი თვალით მინახავს, რომ ჩემ ძალიან ახლობას ჰქონდა ბატონები, რომელიც ძალიან განაწყენდნენ, იყო ბავშვი ძალიან ცუდად და დაუძახეს უხუცეს ქალბატონს სოფელში, რომელმაც დაანთო ბაზმა, ესე ეძახდნენ, ანთებული. რა იყო ეს ბაზმა? ნიგოს წაუკიდებდნენ ცეცხლს, რომელსაც ჩადებდნენ თასში და ამით უვლიდნენ და პატიებას თხოვდნენ ბატონებს. რაღაც შეცოდა იმ დროს ოჯახმა, ან ღვინო დალია და არ უნდა დაელია ოჯახის მამაკაც, ან სახე გაისუფთავა, თმა შეიკრიჭა. და ასეთი რაღაც, ან ქორწილში წავიდა, ანუ ბატონების დროს ოჯახის წევრი, ანუ წვერს არ იპარცავს, თმას არ იკრეჭს, ღვინოს არ სვამს, ქორწილში არ დადის კიდევ და პატივცებს ბატონებს და აკეთებს ყველა იმ სურვილს, რაც იმ ბავშვს უნდა იმწუჩი, ცეკვავს, ღერის, გალობს, ნაირ-ნაირ ბუშტებს უბერავს, რაღაც ფერად-ფერად იძაფებით უქსოვს რაღაცას. და ამის შემდეგ, როცა ბატონები დაბრძანდებიან, დაწყნარდებიან, ამის შემდეგ მიყავთ გადასალოცად ბატონები. ეს არის იმერული ტრადიცია, რასაც მე ჩემი თვალით ვარ შესრულებული, ჩემ ოჯახში ვარ მინახავს ეს, უხუცეს ქალბატონი მოიყვანეს, ბაზმა დაუნთო, პატიება თხოვა, მუხლის ჩოქვით შემოუარა მის საწოლს. აი ეს იყო იმერული ძველი ტრადიცია. დღეს თუ არის ამის რწმენა, თუ ამის, ანუ თუ ჯერათ ამ ყველაფრის, დღეს თუ ხდება? ჯერათ იმ ხალხს, ვის ოჯახშიდაც არის უხუცესი. მე მჯერა მაგალითად, იმიტომ რომ ჩემი ოჯახის ბებია იყო ძალიან მორწმული ამ საქმის, თვითონაც ანთებდა ბაზმას, თვითონაც მღეროდა, გალობდა ამ ბავშვებთან, თვითონაც დადიოდა და მე დღემდე მჯერა ამის. Varalali varalale varalali varalale varalale ramadeni khani agituli varalali varalale varalale rasda kheti alep game varalali varalale varalale ni khani agituli ras dakhti aleb game tu shen kargisuli sakhar twali rad da khamkhame varalali varale varalale moy kripevi agchua varalali varale varalale nugara khare greyanci varalali varalale varale კრიფევი ეგჭკუა ნუღარა ხარე გრიანცი კუზი გამოისწორები შეიბრალე გლეხიტაცი ვარალი ვარალე ვარალალე თორემ გასახანს არ მოგცემ ვარალი ვარალე ვარალალე მოგცემ წამალს მათრობელას ვარალალი ვარალალე ვარალე გასახანს არ მოგცემ, მოგცემ წამალს მათრობელას, ჩემი სხივები სიცხოვლით ლეხკაც არ მოვაკლებ შველას. ვარალი ვარალე ვარალალე მიყვირ შენი გავრაზება ვარალი ვარალე ვარალალე რადარ ხარ ჩემთან გვილად ვარალი ვარალალე ვარალე შენი გაბრაზება რადარ ხარ ჩემთან თვილად ისეთი რა დაგიშავე რომ გაგიხდი გასაკილად ვარალი ვარალე ვარალალე მე ჩემი დროშა მივიცი ვარალი ვარალე ვარალალე ვიცი თუ რა გავაკეთო ვარალალი ვარალალე ვარალე ჩემი დროშა მივიცი ვიცი თუ რა გავაკეთო ზოგსუნდასა დავუდადებ ზოგის უნდა ვავნელეთო ვარალი ვარალე ვარალალე შენ ხო მაინც არ გაგივა ვარალი ვარალე ვარალალე ჩემთან ჩხუბი დაგიშკობა ვარალალი ვარალალე ვარალე შენ ხო მაინც
სარგაგივა ჩემ დაჭუბი და გიშობა ჩემ კლავა რა მიწეთო ჩემი აგენი ქრისმობა ვარალი ვარალე გავთორმაკა სხვა კიდევ რა ტრადიცია რომელიც თქვენ გახსოვთ რაც საუბრობთ თქვენს ბავშვობაში იყო იყო ესეთი ტრადიცია ჭიაკოკონობა და რა ხდებოდა რომელიც აღდომის წინა დიდ ხუთშაბათს ანთებდნენ ცეცხლს დიდ უშველებელ ცეცხლს ვინც ყველაზე დიდ ცეცხლს დაანთებდა იყო ესეთი ტრადიცია რომ იმ ოჯახში ეშმაკი არ შევიდოდა და ბავშვები ამ ცეცხლის დანთებით ერთობოდნენ გადაახტებოდნენ ამ ცეცხლს აქ სიმღერა ითქმოდა სიმღერა და გალობა არ იყო ჭიაკოკონობაზე ჭიაკოკონობაზე მხოლოდ შეძახილი იყო ჰარული კუდიანებსა და ამით თითქოს განდევნიდნენ ამ ეშმაკს და ეშმაკეულს ყველაფერს დღემდეა შემორჩეული ჭონის ტრადიცია რომელიც ესე ისევე ამ ნების კვირაში აღდომის ნების კვირაში შაბათ დღეს სოფლის გოგო ბიჭები იცავენ უცნაურ ფორმას პატარა გოგო ბიჭები იხატებიან უცნაურად რომ არავინ შეიცნოს დიდი კალათით ხელში საკრავებით ფანდურით გარმონით პატარა დოლით დადიან სოფელ სოფელ და მღერიან ალათასა ბალათასა ხელი ჩავკარ კალათასა ამოიღე ორი კვერცხი ღმერთი მოგცევს ბარაკასა ეს დღესაც სრულდება? დღესაც სრულდება. ყველგან არა, მაგრამ მაინც სრულდება. კი ბატონო, ჩვენ საინტერესო ნიმუშ ჩავწერეთ. ტყიბულში თმები ხუთი ბერძები იყვნენ, იქ ქრისტე აღდგა საინტერესო ვერსია, სადაც ისყვება ერთ-ერთი ძმა ამ ხუთი ბერძების ერთ-ერთი ძმა, რომ აი ჭონაზე რო გავდიოდითო, ამას მღეროდითო. მაგრამ საგალობელი იყო ქრისტე აღდგა, სადაც საინტერესო ტექსტი იყო ძალიან.
ისე გოგოებზე რომ მითხრათ, თუ აქვთ რომელიმე ოჯახური ტრადიცია? აი სადაც ოჯახში მღერიან. ოჯახში მღერიან გოგონები. აი გვარები რომ მითხრათ, ვის ოჯახშია ეს ტრადიცია? ჩვენი გოგონებიდან ხათუნა ზაბახიძის ოჯახში მღერიან გოგონები. 4 გოგო ყავს და 4 მღერის. შვილიშვილებიც ყავს უკვე ხათუნას და ისინიც მღერიან და აქვთ ეს ოჯახური ტრადიცია მათ შენარჩუნებული. სოფლებიც რომ მითხრათ, თუ იცით და თუ გზავით გსმენიათ, რომელი იყო გამორჩეული, სადაც სიმღერა ისმოდა? ძალიან ბევრი სოფელია, სადაც სიმღერა ისმოდა. მაგალითად, გეტყვით ჩემეუღლის სოფელი ჭალა, სადაც ცხოვრობდნენ მეტიწილი აბაშიძეები, წერეთლები და გომართლები. ამ ოჯახებში სულ იყო სიმღერა, სულ იყო სტუმარი. სტუმრობდნენ უამრავ ხალხს ეს ოჯახები. ასევე არის სხვადასხვა სოფელები, იტავაზა მაგალითად განთქმული სოფელია, სადაც მღერიან. სხვიტორი, აკაკის სოფელი, ძალიან ბევრი მღერის ამ სოფელშიც დღემდე. და საჩხერე ზოგადად ძალიან კარგი წარსულის ისტორია აქვს საჩხერეს და ზოგადად ძალიან ბევრი მღერის, ძალიან ბევრი გალობს. ჩვენი ანსამბლის გოგოებიდანაც ძალიან ბევრი ტაძრის მგალობლები არიან, უმეტესობა ტაძარში გალობენ ჩვენი ანსამბლის გოგოები. მანანა ტატაშიძე, ლია იაკობაშვილი, ქეთი ლაბუჩიძე, ნონა კუპრაშვილი, ესენი ტაძარში გალობენ გოგოები არიან. დათოს ხელში, რა თქმა უნდა, ტრადიციულ საგალობლებს გალობენ. რა თქმა უნდა, დათოს ხელი ძალიან გვეთყობა ჩვენ ასაკს. როლის ყველა სამოგეხვი სამომავლო გეგმებზეც რო გითხრათ, რასაპირებთ? სამომავლოდ ივნისის თვეში, 23 ივნისისთვის გვაქვს სოლო კონცერტი და დაგეგმილი, ალბათ აღარაფერი შეგვიშლის ხელს, სადაც ჩვენთან ერთად დათოს ეყოლება თავისი ვაჟთა ანსამბლი და ასევე სალოტბარო სკოლა ყავს დათოს და მათი ბავშვებიც იქნებიან ჩვენთან ერთად ამ ღონისძიებაზე. და ეს იქნება იმერული სიმღერების ზეიმი, რა თქმა უნდა, მხოლოდ იმერული. ნამდვილად. კი ბატონო, დიდი მადლობა. კარგად სანდებოდეთ, დიდი მადლობა თქვენ. Thank you.
Chan gmelom chareo.